მას მთელი გერმანია ცნობს ამერიკულმა ტელეკომპანია ABC-მ სტუმრად მიიწვია ყველაზე პრესტიჟული კინოპრემიის ოსკარის გადაცემის საზეიმო ცერემონიაზე კი წამყვანობა შესთავაზეს, თუმცა მის ჰოლივუდურ კარიერაზე ლაიფციგის ზოოპარკის ადმინისტრაცია ზრუნავს. უჩვეულო პროდიუსერების ვარსკვლავი ჰეიდი კი ელამი ოპოსუმია. ჰოლივუდმა გერმანიის ყველაზე ცნობილი ცხოველი ოპოსუმის სახელად ჰეიდი პრესტიჟული კინოპრემიის ოსკარის ცერემონიაზე მიიწვია. ელამა ოპოსუმმა, რომელიც ლაიფციგის ზოოპარკის ბინადარია, მილიონობით ინტერნეტ მომხმარებლის გული დაიპყრო. სოციალურ ქსელ ფეისბუქზე მას 82000-ზე მეტი ვირტუალური მეგობარი ყავს. YouTube-ზე კი მის შესახებ გადაღებული კლიპი დიდი პოპულარობით სარგებლობს. მან პოპულარობით სახელგანთქმულ წინასწარმეტყველ რვაფეხა პაუსაც კი გაუსწრო. ოსკარის ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ცნობილი ცხოველი ცერემონიის ერთ-ერთი წამყვანი გახდება. ლაიფციგის ზოოპარკის ადმინისტრაციას მოწვევა ტელეკომპანია ABC-მ გაუგზავნა. ზოოპარკის დირექტორ იორკ ჰუნოლდის თქმით, ისინი ამერიკული ტელეკომპანიის წინადადებას ზედმიწევნით განიხილავენ, რათა ნებისმიერი გართულება თავიდან აიცილონ. ოპოსუმი ჰეიდი ჩვენი ზოოპარკის ყველაზე ცნობილი ბინადარია. ამიტომ ჩვენ ყველა დეტალს საფუძვლიანად განვიხილავთ. მას მშვიდი გარემო მოსწონს, ამიტომაც ყველა დეტალი უნდა გავითვალისწინოთ, რათა მას ზიანი არ მივაყენოთ. ოსკარის ცერემონიაზე ოპოსუმის მიწვევამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ზოოპარკის ერთ-ერთი დამთვალიერებელი მიიჩნევს, რომ ისეთ გლამურულ ღონისძიებაზე, როგორიც ოსკარის გადაცემის ცერემონია, ცხოველის წამყვანად მიწვევა არც ისე კარგი იდეაა. ჩემი აზრით ეს სასაცილოა, მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟულ ცერემონიაზე ცხოველის მიწვევა არ ამგონი ეგონირული გადაწყვეტილება იყოს. ჰეიდი და კიდევ ერთი ოპოსუმი შეერთებულ შტატებში ცხოველების თავშესაფართენ იპოვეს. ჩრდილოეთ კაროლინიდან ის დანიაში, შემდეგ კი ლაიფციგის ზოოპარკში გადაიყვანეს. ზოოპარკში მისთვის ფოტოების გადასაღებად ცნობილი ტაბლოიდების ფოტოგრაფები ხშირად მიდიან. ზოოპარკის ვეტერინარების აზრით, ჰეიდის დაელდმება მისმა ჭარბმა წონამ გამოიწვია, ამიტომაც ცხოველი ამჟამად მკაცრ დიეტაზე გადაიყვანეს, რის შედეგადაც მან 400 გრამი დაიკლო.